Me kargat makhsus. Mashin miknebodi sadqa 7 tsilis. Rotsa sakhridan gamovidit erti bubeshi lomchili, romlishis kedris anarekli ekita. Vashlijum shesakhotan kitkhe tu rande khanshi mividodit ramme shenobastan. Shenmi pasukhi zalyan mali. Tsota khins mere vegar gauzili da gamogitqdi rom phekhi amtkibda. Shen khilshi amiqvane da asi aiari gagarili sagbat. Mividit ramme shenobastan. Khilshi aqvani mamatara kibe da rotsa chamuns megitkhari rom shia. Shenmi pasukhi ცოტა უნდა მოითვლი. შემდეგ შევედით ლამაზი შენობის ულამაზო ოთახში და მაგსინდება კანფეტი, რომელიც ლამაზმა დეიდან მაჩუკა, რომელმაც ჩიმშილის გრძნობა გამიკრო. მე ხატვა დავიცხე. შენ შეხედი ლამაზ დეიდას და უთხარი, რომ ნიჭიერიო. მე აღარ მახსოვს, როგორ დასრულდა ეგ დღე, მხოლოდ მახსოვს, რომ დილას გამეღვიძე საკუთარ საწოლში, რომელიც ჩემი საწოლის გვერდით იდგა. ამის მერე 27 თებერვალი მოვიდა და მე ვიჯექი მომაკვდავი პაპის საწოლთან, რომელსაც არასდროს უნახავს თავისი შვილების სახე. Arz mati şulebis radgan, tualebi ik datova sadats Mirzagelovanma daasamara sigudili. Men magrat chavjide kheli papas, am tkhovats anekitkha Leksi, romelis mashin masavla, rotsa 7 tslis viqavi, rotsa khemchakidebulebi miudiodit Venakhshi, rotsa iqsqebda skhlas da rotsa mixsinda vazis shesakhet, romelis tiris da romelis tsremlebi khshirat sheugzuia, dami dauiqe. Shirakshi ertma mesqvare, sizbari nakha ziani, adga da bizas uambo bizarom khavta chkuiani, tsukhelkhan bizav sizbarshi Kare kroda da grigali, moglija chveni parexis etsas gakonda grigali. An me moqdebi am samtris, an sxvars moua ziani. Da me autirdi, da autovis sopeli. Da sagamos damireke shen, rotsa 18-is gavqti da akvitinebuli khvit vitkhari. Papa, agar ari. Am sitqobze sheuqvti khatua, damdnari kanfetis sitqo. Shemde gavidi garet da erti gube shevamchni, romelshits mochrili kedari ekita. Agar maqsus, rogor dasulta ek dghe. Akhlaki ხრები თვეხდნობი გაჯით გალესილ ცარიელ კედლებს, უყურებ ასფალტს და მხვდება კარგად ნაცნობი გუბე. ხედავ გუბეში თავქვი ჩახატულ გადაჭილ კედარს, შედევს რომელიც ნესტიანია მოედო ობი. შორდები მინას და უდარდელად გულაღმა წვები, ახლა რატომღაც წარმოუდგენლად ზედმეტად ფრთხილო და მეხილება როცა ვიხსენებ ჩემ თავთან ყვები, როგორ გამკაცრა პირველი ქალის წვეტიან ფრთხილობა, ამასობაში არ მეკადრება გამოვიკეთე, როგორც ყოველთვის აწყო ჩარშია, ვაჭრობ სიაფად და მომიხდება მე ჩემებური აკვიატება და გავალგარით ამოვიხებ და აწყოს მივაფს და დავიძახებ რომ უბრალოა, რომ იბერია, იჩხუბებს მაგრამ თავს არ დაუხრის ჩათლახ იდიოტს და რომ მეფობა ლაქუცობანა მშვიდი სიბერე გუბეში ნანახი შედეულებით თავქვე კიდია და რომ აივლის სულ ყველა აღმას ხუხავს კონიაკს შეხვდება ლამას ლექს წაუკითხავ სადღაც თაღის ქვეშ აიყოლიებ შეუყვარდება ასე გონია და მოატყუებს რომ ძალიან სულს წვიმა და თქეში და რომ აივლის სოფლის ორღობეს თავს ხმა წვიმაში სადაც გრილიდან ესტიანია მწვანე საფარი სადაც დამწყვლეულ შიერ ნაგაზებს გადაინტერებს დავასაიტას პაპის საფლავთან ესესი არის ახლა ვეხოთნობი ცარიელ კედლებს უყურებ ასფალტს და მხვდება ჩემი ძმაკაცი გუბე ხედავ გუბეში თავქვი ჩახატულ მარტოსულ კედარს შედევს რომელსაც მოვიდო ობი